ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზუში ჩაის გადამამუშავებელი ახალი საწარმო ამოქმედდა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცნობით, თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ჩაის გადამამუშავებელი საწარმო საქართველოს თაიგულის სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა. საწარმოს ფინანსური მხარდაჭერა სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელ და შემნახველი ახალი საწარმოების ანადაფინანსების პროექტის ფარგლებში გაეწია. საწარმოში ჯამურად $428,520 ინვესტიცია განხორციელდა, აქედან $171,408 გრანტია, ხოლო $150,000 შეღავათიანი აგროკრედიტი.